მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დღეს მოვამზადოთ გემრიელი წითელი ბორში, რომელიც განსაკუთრებულად გემრიელია ხოლმე ზამთრის ცივ დღეებში. მას ასევე ვისაც გაინტერესებთ, დარჩით კატერინას არხზე და მოვამზადოთ ერთად. პირველ რიგში კარტოფილს ვჭრით საშუალო ნაჭრებად. დაჭრილი კარტოფილი გადამავს ქვაბში, ვასხამ წყალს და დგამ მოსახარშად. ვამატებ ორცალ დაფნის ფოთოლს. სანამ კარტოფილი იხარშება, მოვამზადებ ბოსტნეულს, ხავსს დავჭრი წვრილად, დავჭრი ასევე კომპოსტოს, ხოლო ჭარხას და სტაფილოს გავხიხავ მსხვილ სახეხზე. დაჭრი ხავსს და კომპოსტოს შუშავ ზეთიან ტაფაში, თავდახურუში დაბალ ცეცხლზე. კომპოსტო კარგად რომ მოიშუშება, ვამატებ გახეხილ სტაფილოს და ჭარხალს. დავაფარებ ხუბს და ისევ გავაგრძელებ მოშუშვას სულ რამოდენიმე წუთი. უბრალოდ რომ მოიწალოს სტაფილო და ჭარხალი, მეტი არ არის საჭირო, თუ გვინდა რომ ბორშს წითელი ხასხასა ფერი ჰქონდეს. შემდეგ ეს ყველაფერი გადამაქვს ქვაბში. კარტოფილიც უკვე კარგად არის მოხარშული. ვამატებ ერთ სუფრის კოვს ტომატ-პასტას სიმჟავისათვის. ვამატებ ასევე მარილს და შავპირტის გემოვნებით. მისის გნებავ დავუმატეთ წითელი წიწაკა. სულ ბოლოს კი ვამატებ წვრილად დაჭრილ ქინძს, ოხრახუშს, ცოტა ნიახურს და ნიორს. მწვანეს და ნიორს როგორც კი ჩავამატებ, ხუთი შავ ცეცხლს ვაფარებ ხუბს რამოდენიმე წუთი და ბორშიც უკვე მზად არის. უგემრიელესი ბორშია ძვირფასო მეგობრებო, მოშული ბოსტნეული განსაკუთრებით გემრიელ გემოს აძლევს. ასევე ძალიან ხდება ნივრიანი პურები, რომლის მომზადების ვიდეოც უკვე ატვირთული მაქვს კატერინას არხზე. ვისაც გაინტერესებთ, ვიდეოს მულს პირველივე კომენტარში რეცეპტის ქვემოთ დაგიტოვებთ. მოვამზადეთ და მივთვით გემრიელად. დღეისათვის კი სულ ეს იყო, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი, მე კი მომავალ ვიდეომდე საუკეთესო სურვილებით და გემშვიდობებით. დროებით.